დავბრუნდით. Crystal Sport-ის YouTube არხზე გამოიწერეთ პირველ რიგში Crystal Sport-ის YouTube არხი და ბევრი ლაიქი ამ გადაცემას, ბევრი ლაიქი. Ქვემოთ ლაიქები მიეცით აუცილებლად. Ნიკოლოზ ტკიტიშვილი, Tornike Vardosanidze. Კი როკო რა ხარ? Კარგად, სპორტულად. როგორც ყოველთვის. Რა თქმა უნდა, შეიძლებოდა უფრო უკეთესად ყოფნა. მაგრამ ყველაფერი წინა გვაქვს საქართველოს კალათბურთს ხო დღეს ცოტა მძიმე ამბებზე შევიკრიბე ესეთი ნიჭიერი ხალხი გვესდება შერმოს დაგვიბრუნდება რა თქმა უნდა უკეთეს ფორმაში როგორც ყოველთვის და ალბათ ყველაფერი მოგვარდება ხო აი როგორ გადამიყვანა ხედავთ სკიტამ პირდაპირ უკვე თემებზე ჩვენთან არიან რატი ანდრონიკაშვილი და ბატონი გიორგი შერმადინი როგორ ხართ ბიჭებო სპორტულად მადლობა მომწონს სპორტულად ეგ არ უნდა დაგვაუწყდეს კარგია კარგია ესე იგი შერმო რატი ჩვენთან არის იქნება გადაცემის ბოლომდე მოდი შერმოთი დავიწყოთ რომ დიდხანს არ მოვაცდინოთ უცებ ამოვწუროთ თემები შერმო ну ვერავწდებით ეხა თავისთავად იმ თემას რაც მოხდა ყველა ვარიანტში უნდა გავიაროთ ვემზადებით ვიცი რომ უკვე მორალურად უნდა გადაერთოთ სოფლიოზე და სოფლიოს შესარჩევზე და მაქსიმალურად უნდა ვიყოთ მობილიზებულები იმაზე რომ სოფლიოზე ჩვენი შანსები გამოვიყენოთ. Როგორც ნაკრების ვიცე-კაპიტანს ისე გეკითხები პირველ რიგში შერმო და არა როგორც მოთამაშეს. Რას ფიქრობ, რა დაგვაკლდა იმისთვის რომ გადავსულიყავით პლეი-ოფში? კი, გამარჯობათ მოგესალმებით და ავიც დაგვაკლდა ის რომ კაპიტანი არ ყავდა კიდე გოგანთაში გადაიტრიალა ძალიან ბევრი პრობლემა იყო ნაკრებში და მივხვდით ამის მაინც ვიბრძოლეთ ძალიან კაი შანსიც გქონდა ძალიან კაი შანსი მაგრამ სამწუხაროდ ბოლო თამაშზე დავმარცხეთ მონტენეგროსთან და რაც გვინდოდა ჩვენთვის რაც იყო მიზნა დასახულება გავსულიყავით ჯგუფიდან სამწუხაროდ ვერ შევძლებთ რა და ამაზე რა თქმა უნდა ძალიან გული დაგჭვა ჩვენ მოთამაშეებს პირადად ჩვენ გუნდში ვინც არის ვინც ექიმები სამხედრო შტაბი მენეჯერები ვინც არიან და რა თქმა უნდა ჩვენ დიდ ქართველ გულშემატკივარს დასწყდა გული რომ ვერ გავედი ჯგუფიდან რა აი ძალიან გული დასაწყვეტია ეს რა შერმო რატია ეხლა თქვენ ორივეს მინდა გკითხოთ მოედანზე ხართ ჩვენგან ყველაფერი ადვილი და მარტივი ჩანს ყოველთვის ну ამას ეხლა რა უნდა და ამას მე ხო გავაკეთებ და ასე შემდეგ ხო ну ესეთი ფრაზებია რაც თქვენ ალბათ ზოგადად სასაცილოდ არ ყოფნით ხოლმე მაგრამ აი ეს მინდა გკითხოთ თქვენ ხართ შიგნით თქვენ ხართ პროცესში იდეაში მონტენეგროსთან თამაშით მინდა რომ დავიწყო. Იდეაში ყველაფერი თითქმის ისე მიდიოდა როგორც ჩვენ გვჭირდებოდა, ხო? დუბლევიჩის პრობლემა, სადღაც 4 წუთი და წამები იყო დარჩენილი, რომ დავსვით საერთოდ, გავაგდეთ. სიმონოვიჩიც დაახლოებით 2 წუთი, 2 წუთზე ნაკლები იყო დარჩენილი მატჩის დასრულებამდე. ასევე დავსვით რა გახდა იმის მიზეზი რომ აი ეს უპირატესობები ვერ გამოვიყენეთ იმ კონკრეტულ სიტუაციაში თქვენ რას ფიქრობთ? კი, ნამდვილად აი თითქოს ყველაფერი ისე მიდიოდა რომ აი რაღაც ძალიან თანაბარი თამაში იყო კი ბატონო გაგვასწრეს რაღაც დავეწიეთ ბოლო 3 წუთი იყო დარჩენილი სამკულამდე ჩამოვედით მაგრამ იქ რაღაცა ძალიან ისეთი სამიანი ჩაგვიგდეს ასე ვთქვათ და დასანანი გურთები აი ხავა უფიქრები ძალიან რთულია უკვე ხა თამაში რა შემოატრიალეთ მაგრამ აი მართლა ძალიან დასანანი თამაში იყო რა მართლაც აი ჩემისაზე შეგვეძლო და მართლაც ყველაფერი გავაკეთეთ რა ხა აი ჩვენ ხო ვიცით ხა ჩვენ მოთამაშეები რა ხდება შიგნით და აი ყველანაირად ვემზადებოდით აი ყველანაირად მოთამაშეები სამსონლო შტაბი იგივე ექიმები ყველა ვემზადებოდით რომ ეს თამაში როგორ მომარაგა სამწუხაროდ ბოლოს მაინც დავამარცხეთ რა და მაინც რა გითხრათ რა წერანაც აღნიშნე რა რომ ყოფილიყავით აი შემადგენლობით რაც ვარ თოკოსო კოლო და თავის ჩეულ სტილში იგივე გოგარო ყოფილიყო თავის ჩეულ სტილში დაწუნებულვარ დღეს ეხლა Suspasaubari gvekneboda da upro gaxaregulerbits viknebodit ra, მაგრამ და ჩაგვერთვებოდი გერმანიიდან, ხო? კი, და სამწუხაროდ ხდება ეს ანუ ყველაფერი ხდება სამწუხაროდ ჩვენს სპორტში ტრავმებიც რა თქმა უნდა წაგებას მე მოგებაც მოყვება და ვიმედოვნეთ რომ ყველაფერი კარგად იქნება და მე ბევრჯერ აღნიშნე და ბევრსაც უთხარი რომ I პირველ თამაშს თუ არ ჩავთვლით ბელგიასთან და მე ესპანეთთან თითქოს ყოველი თამაში გამოსწორდა რაღაცის პატარა დეტალები რაც არასწორად კეთებოდა თამაშის დროს მით უმეტეს დაცვა პერიმეტრიდან შედარებით უკეთესი იყო ყველასთან მაგრამ აი ეს პატარა რაღაცა აი რაღაც ერთი ნაბიჯი გვაკლდა მიღწევამდე რა არიყო ეს ნუ ესპანეთს თუ არ ჩავთვლით ბევრი ქული ჩვენ არ წაგვიგო ნუ ესპანეთთან თამაში ჩემი აზრით იყო ვარჯიში ხა არ ვიცი თქვენ რა ილაპარაკეთ და რა ისაუბრეთ ხო პროცესში და ნუ იდეაში გათვლაშიც ეგრე უნდა ყოფილიყო ძალიან დიდი დანაკლისით ბევრი პრობლემით პლუს ზემოდან უცებ გოგას დანაკლისიც დაემატა და კაპ და მოგვიწია ეგრევე ესპანეთთან თამაში ხა არ ვიცი თქვენ როგორ რა გაიარეთ მაგრამ ჩვენი სუბიექტური აზრი არის ის რომ ესპანეთთან თამაში უნდა ყოფილიყო ვარჯიში რაღაცების გამოსასწორებელი ხო ანუ ხა არც დიდ პლუს დაგვიწერდა მან მოგება და თავი რო შეგვეკლა ესპანეთისთვის და არც დიდ მინუსი ნუ და ესპანეთი იყო ის გუნდი რომლის წაგებას ავიტანდით როგორმე 4 გუნდი არ იყო გასაშვები მაგრამ შერმო იძახის წორს რო ყოფილიყო ის შემადგენლობა ანუ ვერაფერს ვერ იტყვი ხა იმიტომ რომ სერიოზული დანაკარგი ქონდა გუნდს და მერე გოგას უნდა გამოეტოვა ორი თამაში და ორი თამაშიც მერე ნუ გოგა შეიძლება არ იყოს როგორც უნდა იყოს წესით. ცალფეხზე თამაში ძალიან ძნელია და როიცი რომ უნდა გაუფრთხილდეს შენ თავს და ამ ნაკრების გარდა კიდე ბევრი თამაში გელოდება სადაც მიდიხარ და ნუ მოკლედ ყველაფერი ეს ერთად აირია და აირია. მაინც გამონახეს ბიჭებმა მე ვფიქრობ იმის გზა რომ აი ეს ყველაფერი ბრძოლის უნარიანობა დაგვანახეს ამათმა ყველაზე მაგრად რაც მომეწონა რა. მიუხედავად იმისა რომ ბევრი შეცდომები იყო, მიუხედავად იმისა რომ გოგა არ იყო, თოკო არ იყო, ბრძოლის უნარიანობა იყო რაც მე ძალიან დიდი იმედი მომცა აი ამათგან. რატი, მოდი შენს გითხარი 1-2 სიტყვა იმ კონკრეტულ მომენტზე, როცა უკვე თითქმის ყველაფერი ისე წავიდა როგორც ჩვენ გვინდოდა და მაინც რაღაცა დაგვაკლდა. აი რა იყო ის რაც დაგვაკლდა იმ მომენტში გამარჯვებამდე მისვლაზე. აი კონკრეტულ სათამაშო ასპექტებზე მინდა რომ ცირე ისეთი აქცენტი გავაკეთოთ, რასაც ყველა ვერ ამჩნევს. ჩვეულებრივი გულშემატკივარი და მაყურებელი. მომენტის რეალიზება იყო. და მე მგონია რომ ის რაც გვაკლდა ამ თამაშებზე უფრო ადრე დაიწყო ვიდრე ბელგიასთან ჩაგდებული ბოლო ბურთიან რაღაც ეს იწება მაშინ როცა პირველად იკრიბება გუნდი ყალიბდები გუნდად თითოეულ მოთამაშეს ერგება თავისი როლი და ის პატარ-პატარა დეტალები რეალურად რაც დაგვაკლდა მან უნდა ჩამოყალიბებულიყო უკეთესად ეს რაც გავიარეთ ეს დიდი პერიოდი მოსამზადებელი პერიოდი ისეთი მოთამაშეები როგორც არიან მაგალითად შერმო და თოკო და ესეთი მაღალი დონის მოთამაშეები სულ ჩვენთან ერთად იყვნენ. ანუ არ ყოფილა ჩვენს ნაკრებში ის ესე ვთქვათ მომენტი, რომ აი მე ვთამაშობ მაღალ დონეზე, ვთქვათ როგორცაც არის შერმო და არ მინდა ჩამოსვლა, არა. მთელი ეს პერიოდი ერთად გავატარეთ და ეთყობა რაღაც მომენტში უბრალოდ აი პატარ-პატარა მომენტის რეალიზება, როგორიც არის აი ბურთს მოხვდა პატარაზე ხელი, ვიღაცას ჩაუვარდა ხელში და სამიანი ჩააგდო. არის ეს ის პატარა მომენტია, რომელსაც ვერ ივარჯიშებ. ვერ გათვლი, ვერ ჩვენი მსმენელი ვერ დადგავს ამ სცენარს, რომ აი შერმო ეხა მიკარი პატარაზე ხელი ბურთს და იქ კუთხეში ვიღაცას ჩაუვარდეს და ჩავარდება ბოლო წამზე სამიანი. ესეთი რაღაცეები წაგება უბრალოდ უნდა გაძლევდეს мотиваციას, რომ შემდეგზე არ განმეორდეს ესეთი პატარ-პატარა დეტალები და მზად იქნები ჩემი აზრით შემდეგი თამაშები. ნახე ხა ეს რას იძახის და მე აზრი გამოვიტანე აქედან წორს იძახის ზუსტად. ხო, და აი ზუსტად ის უნდა ვქნათ რომ აყურებელიც მიხდეს, ხო? ეხლა რატის რასაც იძახის, ეს მთელი მოსამზადებელი ეტაპი გაიარა თოკოსთან და ამათან ერთად ყველასა და უცბად ესენი რომ ხელიდან გეცლება. არის ეს ცოტა შოკი არის მიხდი გუნდისთვის. თან რაღაც სულ ერთი თამაშით ადრე ხო მე მგონი თოკოს ორი თამაშით ადრე ამას ემატება გოგა და მე დარწმუნებული ვარ რომ გოგა რო ყოფილიყო მოედანზე ბოლო წუთამდე ჩვენ სასარგებლო დამთავრდებოდა ბელგიასთან ხო მე მგონი ნუ ეგ ეხა ვარაუდია თუმცა ხო ეგ და არა გაქვს იმ ეს ხო მოსამზადებელი აღარ არის უკვე ეს არის ევრობასკეტი აღარ გაქვს იმის რო გადალაგდე და შეთამაშდე ამად გარეშე ეს პროცესში უნდა მოხდეს. Არა გაქვს ბევრი დრო ამისთვის რო ივარდიშო და პროცესში მორგების დროს ნუ ძალიან ძნელია რა. Ამას მოერგო და ერთადერთი ამ ბიჭებს რასაც შეეძლოთ სიტუაციიდან გამოსავალი რა ბრძოლის უნარიანობა მე რაც დავინახე და ახლოს ვიყავით თითქმის ყველა გუნდთან ესპანეთის გარდა. Ის ერთი ნაბიჯი რაც იყო ალბათ ეს იყო თორნიკე და ეს იყო გოგა. Okay. Okay. Shermo agar mowatdinot ditkhans. Shermo erti ori ise patara mtsire shekitkhvats ese ro tkhvat. Atsi ra aris chveni kredo. Anu ras vapirebt, ristvis vebzadebit, rogor grdzeldeba chveni qoveldghiyuri sakalatburto tshovreba da espanetshi xo qvelaperi jigrulat. Კი, ეხა ჯერჯერობით ნაკრები შესვენება, ეხლა უკვე ესპანეთში ვგუნდები რამოდენიმე დღეში. სეზონი უკვე დაიწყო, კაი ხანია. და ჩვენი ნაკრები შეკრება იქნება ეხლა უკვე ნოემბერში, სადაც ორი ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გველის, ისლანდიის ნაკრებთან, ისლანდიაში და იტალიის ნაკრებთან ჩვენთან საქართველოში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. Ეს მსოფლიოს თასისთვის არის თამაშები და დარწმუნებული ვარ რომ აი მახაც ძალიან კაი თამაშები იქნება და ისლანდიაში სათანადო მოსაგება წავალთ და თბილისშიც იტალიასთან გვჭირდება რომ მოვიდოთ რა ეს თამაში. ოკეი, ერთი MVP-ს შერმო რა, გეხვეწები წელს. Როგორც მე გითხარით ახლა დაგვახარი შენო. ახლა იმედია. აბა კეთილი მგზავრობა, წარმატებული სეზონი და გელოდებით იტალიასთან თამაშზე თბილისში. გნახავთ მოკლედ. კი, რა თქმა უნდა და ბოლოს კი ვისაგებდა შემთხვევით და ჩვენ ქართველ გულშემატკივას ძალიან დიდ მადლობას გადავხდი რა, ძალიან დიდ მადლობას გადავხდი რომ მოვიდნენ ამ ხუთ თამაში ესე იგი რა ვიტე, ჩვენი 10000-იანი დარბაზი ფაქტიურად გადავსებული, გადატანილი იყო ხალხისგან და ჩვენ გვერდში დადგნენ ეს პერიოდი რა ძალიან დიდი მადლობა მათ, ჩვენ გძნობთ მათ ხარდაჭერას და ჩვენ ვეცდებით, ამჯერად ვერ გავიხარეთ ასე ვთქვათ, ამ ჩვენი მოგებებით და ჯგუფიდან გასვლით და იმედოვნებთ, რომ ახლო მომავალში ამ ნოემბრის თამაშებზე შევძლებთ გავიმარჯვებთ და განსაკუთრებით დარწმუნებული ვარ, რომ იტალიას როი თამაშები თბილისში ჩვენი ეს ახალი სპორტსახლი ისევ გადაივსება ჩვენი გულშემატკივრით რა და ძალიან დიდი მადლობა ყველას რა. მადლობა შერმა, მადლობა. აბა წარმატებები. კარგად. დროებით. კაი, ნუ შერმოს მადლობა და წარმატებები უსურვოთ მიმდინარე სეზონში იქნება მართლა კიდე ერთი MVP გადმოგვისროლოს აქეთ რა. მე რამდენი იქნება ეს მეორე ხო? ხო. რატი? კრეიტონიდან წამოხვედი. ეს ვიცით. ბევრმა არის ცოტა სხვათაშორის. ხო, ნუ ისეთ დროს გასკდა ეგამბავი იმ ამერიკელი ვის გამო? ვიღაც ჟურნალისტი იყო, სახელი არ მახსოვს. ხო, მაგის გამო რომ ნუ ეხა იმედია შენ არაფერს შეგიშალა ხელი და კონცენტრაცია არ შეგიმცირა, იმიტომ რომ მე შენ კონცენტრაციის ნაკლებობა ვერ შეგატყვე ყოველ შემთხვევაში ამ ევრობასკეტზე. რატი? რაღაცა სიახლეები გაქვს, როგორც ვიცი. და საით გაქვს ეგ სიახლეები. Ცოტა ისეთი მცირე ექსკლუზივი მოგვეცი ახლა ჩვენ. Რამდენიმე ქვეყნიდან არის ინტერესი. ევრობასკეტამდეც იყო, ევრობასკეტის მერეც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ რეალური შემოთავაზება ჯერ ესეთი როგორც არ მაქვს. ჩემი აგენტები ეძებენ გუნდს. არის ესპანეთის პირველი ლიგებიდან, იტალიის პირველი ლიგებიდან რამდენიმე კიდე ქვეყნიდან, მაგრამ რეალური, ესე თქვა, შემოთავაზება ჯერ არ არის, ამიტომ ვერ გეტყვით. შენ საით ისურვებ? შენი სურვილი მაინც რომელი ქვეყნისკენ იხდება? Albat idealuri mains amistvis Espania. Espania ti iknema, ra thkma onda idealuri ikidan gamdivena rom Espania motamashed vitkhlebi, kupo rasac kvia, magram realurad unda shevkhedo da Espania ti qvelaze magali doni aris, ra thkma onda, akidan gamdivenare წელს და კიდე 1-2 წელი სავარაუდოდ ისეთი ადგილი მინდა, სადაც რაც შეიძლება მეტი სათამაშო დრო მექნება. აქედან გამომდინარე, სულ რო იყოს რაღაცა შემოთავაზება ესპანეთის პირველი ლიგებიდან და იყოს ოდნავ უფრო სუსტი ლიგიდან, სადაც მე მეწოდინება რომ სათამაშო დრო მექნება სავარაუდოდ. გარანტირებულ სათამაშო დროს. ოკეი, ოკეი. Story მიდგომა. ძალიან კაი. ამერიკაში ხო რა ფიქრობ რამეს draft-ზე? არა, draft-ს არ ფიქრობ. ჯერ ესე იგი ევროპაში მოძლიერება და მერე თუ რაღაცა ამერიკა, ხო? ჩემი კონცენტრაცია არის ევროპაზე ჯერჯერობით. ძალიან კაი, წარმატებებს გისურვებ პირველ რიგში. ნელ-ნელა გადავიწიოთ ახლა ჩვენ აქეთ გვაქვს განსაზღვრული მონტენეგროს ჰაილაიტები დავიწყოთ. ხო, დავიწყოთ კი ბატონო. ხო, ან მონტენეგროსთან ესე ვთქვათ, რომ story of the game იყო, შეტევაში მოხსნები. ხო, ეს არის ჩვენი ბინი რა, ჩვენი ანალიტიკოსი. რომელიც იქიდან არ ჩანს ხოლმე, მაგრამ ზურგს გვიმაგრებს და ყველაზე მაგარ რაღაცებს გვეუბნება ხოლმე ზოგადად და აბა გითხარი ბინ. სერიოზად ვთქვათ, შეტევაში მოხსნები და შეტევაში მე მოხსნებით მე ჩაგდებული სამკულიანები. Second chance opportunities რო ითვლება. სტატისტიკურადაც ესე ვთქვათ, საუკეთესო სამკულიანი ითვლება, მას შემდეგაც შეტევაში მოხსნილი გადმოვარდება რა. სხვათა შორის რამდენი შემთხვევა მოხდა ესეთი და ყოველი ესე ვთქვათ, მოხსნელი ბურთი გაცემული პასი თითქმის 80% ვარდებოდა. კი. ეხლა მეორე მომენტსაც განახებს გავს შეტევაში მოხსნილს. ხო, ნუ ერთი იმიტოა ცუდი, რომ ასე ვთქვათ, დაცვაში იშრომებებს და მოგიხსნიან და ისევ გიგდებენ და მეორე მხრივ არის ცუდი, რომ ყველაზე მაღალ პროცენტიანის როლა, ასე ვთქვათ, შეტევაში მოხსნის შემდეგ სამკულიანი. კი. ხო, ეხა ის პროცენტებით სამოაგდე რა, გეხვეწები. ანუ სტატისტიკა, სტატისტიკური მაჩვენებლები, რომლებშიც გავედით ბოლო ადგილზე ევრობასკეტზე. ეს იყო სამკულიანის პროცენტი. კი ბატონო. ბოლო იყო field goal-ის პროცენტი, ანუ თამაშიდან ჩაგდებული ხო 23-მე ვართ, ყოველ ბრიტანეთში იყო ჩვენზე უკან. და მე მგონი იყო დაკარგვების საერთო რაოდენობა. მე გამიკვირდა რომ მივხვდავთ იმისა რომ ამდენი რიბაუნდი მოგვიხსნეს თავდასხმაში მაინც ტოპ 5-ში ვართ. არა, რიბაუნდებში ტოპ 5-ში ვართ კი. ხო, ეხა ის თქვათ კარგისად ვართ, ეგეც თქვათ აუცილებლად. მაღალი დიდი გუნდი ვართ, გაიგე და მანდიდან გამომდინარე ალბათ მაგიტომაც რა. საშუალო მოხსენით ვიყავით მესამე რობასკეტ. მაღალი გუნდი ვართ ანუ. ხო, რა ვიცი აი ესეთი ამბებია მოკლედ რა. რატი კონცენტრირება ეხა მაქსიმალურად უკვე მიდის ალბათ იმაზე რომ სოფლიოს საკვალიფიკაციო რაც შეიძლება მეტი მოგება გადავიტანოთ შემდეგ ეტაპზე, ხო ესეა. დე ახლა თქმა უნდა როგორც შერმომ თქვა, ნოემბრის ფანჯრები მოდის და შევიკრიბებით ნოემბრამდე. გავივლით კარგად და შევეცდებით რა თქმა უნდა რომ ორივე თამაში გავიმარჯვოთ. ისლანდია, იტალია. ხო, ისლანდიაც მაღალი გუნდია. მაგაზე გავივლით მერე შემდეგ აუცილებლად რატი ერთი შეკითხვა მინდოდა შენთვის დამესვა. ერთ-ერთი ყველაზე პატარა წევრი ხარ საქართველოს ნაკრების, ასაკობრივად გულისხმობ თავისთავად. თუმცა საკმაოდ ბევრის თამაში მოგიწია თოკო შენგელიასთან. თავარი მიზეზი ერთხმად ყველათან ხდება ამ წარუმატებლობის არის ის რომ გვაკლდა თოკო. აი შე როგორც მოთამაშეს, შენ როგორც მის გუნდელს, აი და შიგნიდან დანახული, ეს გითხარი, აი რა დააკლდა ნაკრებს იმით რომ არ იყო თოკო, რა შემოაქვს თოკოს ნაკრებში? პირველად მინდა თქვა, შეიძლება მაყურებელმა ცუდად გაიგოს, მაგრამ ქართველ ხალხს ზოგადად გჩვევია ეს, რასაც მე არ ვეთანხმები და არასდროს არ ვაკეთებ, რაღაცაზე დაბრალება წარუმატებლობის, თოკო რო არ ყავდა ეგ ყველა მიცის. ჩვენ ვიცით, იმათ მაიციან, ძალიან გაუხარდათ რომ არ ყავდათ იმათ, რა თქმა უნდა, მოწინააღმდეგ გუნდებს, მაგრამ ჩემი აზრით რაც ვერ გავაკეთეთ ერთადერთი გადავეწყვეტ, სხვანაირადაც ვითამაშეთ, ისე ვითამაშეთ როგორც უნდა გვეთამაშა თოკოს გარეშე, მაგრამ ვერ გავიაზრეთ ის ფაქტი რომ თოკო შენგელია მოედანზე ჩვენთან ერთად არ იყო. იმის გარდა თუ თოკო შენგელია როგორი კაი მოთამაშე არის ეგეც რეალურად ყველა მიცის მაგრამ თორნიკე შენგელია ბევრად უფრო დიდ საქმეს აკეთებდა ვიდრე მარტო თამაში ხო ვიდრე მარტო თამაში კონკრეტულ სიტუაციებში რაზეც ახლა რა თქმა უნდა მე არ ვილაპარაკებ და ვერ ვილაპარაკებ იმიტომ რომ ის არის გუნდის ხო ჩვენი გავლენის ამხელა ის მოსამზადებელი რაც გვაქვს თოკო შენგელია იყო ჩვენთვის ასე ვთქვათ სამაგალითო მოთამაშე არა მარტო ჩემთვის იმიტომ რომ ასაკით ვარ პატარა რა თქმა უნდა დიდებისთვისაც და პატარებისაც და მან იმის გარდა რომ ნუ რა თქმა უნდა ძალიან მაგარი მოთამაშე არის იმდენად დიდი ლიდერი იყო და იმდენად გვეხმარებოდა იმ კონკრეტულ სიტუაციებში რაც თქვენთან არ ჩანს მაყურებელთან არ ჩანს შეიძლება მწვრთნელთანაც არ ჩანდეს ჩემი აზრით რომ აი მანდ უფრო დაგვაკლდა განწყობის შექმნა ერთ-ერთი ალბათ ხომ სახელი ბევრი შეგვიძლია რომ დავარქვათ განწყობის შექმნა ლიდერობა გუნდის ის 1000 იქნება ეგეთი სახელი მაგრამ გასახდელში აი რასაც ქვია რასაც ეძახიან რომ გასახდელში ძალიან დაგვაკლდა კი იყო ჩვენთან ერთად და თავისი ოპერაცია არ თავისი საქმეები გადადო გუნდთან შეხვედრები გადადო რომ ევრობასკეტზე ჩვენთან ერთად ყოფილიყო მაგრამ მაინც უცხო არის როცა თოკო შენგელიას თავისი მაიკა აცვია და არა ხელი უდგას იმაში რა ქვია ფიქსატორში თუ რაც ქვია და რა თქმა უნდა შეეცა და ყველანაირად ჩვენთან ერთად იყო მაგრამ მოედნის გარეთაც ძალიან დაგვაკლდა აი შენ თქვი რომ გადაეწყვეთ შეცვალეთ თამაში მაგრამ ვერ გაიაზრეთ რომ გაკლდათ ლიდერი აი ოკეი გადავეწყვეთ შევცვალეთ თამაში მაშინ ამ შემთხვევაში რა დაგვაკლდა იმისთვის რომ თუნდაც ერთი მოგება კონკრეტულ მატჩში რომელიმეში ან ბულგარეთთან ან მონტენეგროსთან აი რა იყო ის ბოლო ნამცეცი მარილი რომელიც ვერ მოვაყარეთ ამ თამაშს რო გავსულიყავით რა ვიცი აბა მარტივად შემიძლია გიპასუხოთ იქნებოდა ბელგიასთან 1-11 სამქულიანის ჩაგდება ეხა ეგ მარტივი პასუხი იქნება 1-11 4 ქულით რო შეგვიგდა მოვიგებდით პასუხიც ბევრი რაღაცა იქნება იქ მოხსნა დაგვაგდა იქ ჩემგან დაკარგვა იყო ზედმეტი იქ ცუდი პასი იყო არ მგონი ესეთი კონკრეტული პასუხი მოგცეთ მე რითიც თქვენ დაგმაყოფილდებით ქართველი მაყურებელი დაგმაყოფილდება და ვიტყვით რომ აი ეს იყო ის მიზეზი და ამიტომ წავაგეთ. არამ ბევრი რაღაცა იყო. როგორც თქვია, ბევრი რაღაცის თქმა შემიძლია, მაგრამ ბევრი მიზეზი იყო. მოედანზე რას ჩანდა, აქ აღარ მაქვს უკვე ალპარაკი მოედნის მიღმა. უბრალოდ ვერ შევძლებთ იმ პატარა მომენტის რეალიზება, რაც გჭირდებოდა რა, სხვადასხვა მიზეზების გამო. ხო და ნუ მართლა ტიპმა ბოლო ბულგარეთთან ისეთი თამაში დადო რომ მე ტორონტო რეპტორსი დაინტერესდა ხო იმით ვიზე ბეზენკოვით რა ანუ იპოსტეს გეტყვით პატარა სტატისტიკას 95 წლის ფინალის შემდეგ პირველი მოთამაშე იყო 9 სამკულიანი ჩააგდო ევრობასკეტზე ხო რას ვიზამთ ეხა მე რასაც ვაკვირდები მიუხედავად იმისა რომ თითქოს გამოცდილი გუნდი ვართ ძალიან ბევრი ახალგაზრდა შეემატა ამ ნაკრებს რატის თამადობით მამუკელაშვილს დიდი გამოცდილება ნაკრებში არ აქვს. გოგასაც ვერ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი თამაში აქვს ჩატარებული, მიუხედავად იმისა რომ აქვს რაღაც თამაშები ჩატარებული. ეს რა თქმა უნდა რატისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა რომ რაც უფრო კარგ ლიგაში წავა და მიიღებს გამოცდილებას და მე უფრო მეტი გამოცდილებით ჩამოვა, ესპანეთი იქნება არაჩვეულებრივი ამისთვის. და მამუკელაშვილი რა თქმა უნდა კიდე თავის სიტყვას იტყვის უნიჭერესი მოთამაშეა და უფრო მეტი თავდაჯერებული იქნება ნაკრებში და უფრო მეტი კონფიდენტი ექნება მე ვატყობდი რაღაც მომენტებში ხანდახან 1-2 ტაიმი თავდასხმაში მით უმეტეს არ ჩანდა ხოლმე ამაზე ალბათ გაითვალისწინებს თვითონ გუნდის თვითონ სანდროც რომ იგი აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია თავდასხმაშიც რომ უფრო გაიხსნას მით უმეტეს როცა თოკო არ ყავს გუნდში აი ასე რომ თოკო სანდრო რატი ბიტაძე შერმადენი და კიდევ სხვა ყველა ძალიან სერიოზული ძალა ამ გუნდის და ფიქრობ რომ მომავალი ამათია და ძალიან კარგ კალათბურთს აჩვენებს ევროპასაც და მსოფლიოსაც ხო ნუ მომავალი თქვენია წარმატებებს გისურვებ რატი პირველ რიგში შენ პირად კარიერაში, შემდეგ უკვე სანაკრებო კარიერაშიც კონცენტრირებას ვაკეთებთ იმაზე, რომ სოფლიოზე აღვიდგინოთ ის ჩვენი პრესტიჟი, რომელიც ახლა აქ ვიღაც ტიპებმა წაგვართვეს, გარკვეულ მიზესთა გამო და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ გამოგვივა. Ერთი პატარა თხოვნა მექნება შენთან. აქ გვაქვს ეს ლამაზი ბურთი, რომელიც ჩვენმა მეგობრებმა ნიკენდეიუმმა მოგვაწოდა და ვაპირეთ, რომ ფინალურ ეპიზოდში ეს ბურთი გავათამაშოთ. თხოვნა იქნება, რომ შენი ავტოგრაფი ბურთზე დაუტოვო იმ ბედნიერ ადამიანს, ვინც ამ ბურთს მოიგებს. აჰა, რატის ავტოგრაფიც მივამატეთ. მე ბატონო, შემდეგი ალბათ როგორც ვიმედოვნებ დუდა იქნება. ხო, შერმო, დუდა, ну ყველა მაქსიმალურად ყველა. მადლობა რატი. მადლობა თქვენ. ბევრი წარმატება შენ. Crystal Sport-ის YouTube არხი აუცილებლად გამოიწერეთ, აქ ეს ზანზალაკიც გაააქტიურეთ, რომ მიიღოთ ხოლმე ეგრევე შეტყობინება თუ რა ახალი გადაცემა დაიდება არხზე. და ლაიქები არ დაგავიწყდეთ ხალხო, აუცილებლად თითო ლაიქი ყველამ. ნიკა, როგორ იტყვი ხოლმე შენ? Thumbs up, ხო? Thumbs up, yeah. Okay. მადლობა. მადლობა. კარგი გადაცემა იყო, ისეთი შინაარსიანი, შერმოსაც ვესაუბრეთ, რატისგან ძალიან ბევრ კითხვაზე სავარაუდოდ ასე თუ ისე პასუხი მივიღეთ, რთულია, ყველაფერზე პასუხი გაგვცეს მოთამაშემ, როცა იქ სათამაშო ასპექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? იმედია დავაკმაყოფილეთ ასე თუ ისე ქართველი გულშემატკივრის და მაყურებლის ცნობის მოყარეობა, თუ რა გახდა ფიასკოს მიზეზი? მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რასაც ვაკეთებთ, ეს გადაცემა მით უმეტეს რატის მოსვლის და შერმოს ჩართვით ხალხმა უნდა იცოდეს ზოგადად რა პრობლემა იყო, როგორ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ამაზე კარგად ვერავინ ვერ აგიხსნის, ამაზე კარგად არავინ არ იცის თუ რა და როგორ არ შეიძლება უბრალოდ ხელის გაშვერა და თქვა, რომ იცი რა, ჩვენ დავმარცხნით და ჩვენ ეს არ შეგვიძლია. აქ ბევრი ფაქტორია იმისა, რომ ბევრი პრობლემა არის, მაგრამ შეიძლება ამის გამოსწორება და ადვილი არ არის კიდე. ამათ ბოტასებში ყოფნა ძალიან ძნელია, კიდე რამდენიმე ჯერ გავახსენე ესე რომ ხო ყოველას რო შეეძლოს, ყველა იქ იქნებოდით. მარტივად რომ ვთქვათ. ყოველას რო კალათბურთის თამაში შეეძლოს, ყველა კალათბურთელი იქნებოდა მაშინ. ასე რომ მადლობა რატის მოსვლისთვის, შერმოს ჩართვისთვის და მაყურებელს ვთხოვ, რომ ესე გააგრძელოს, როგორც იციან. ჩვენი მაყურებელი არის მე-6 მოთამაშე მართლა სიტყვის მნიშვნელობით. მაგად გარეშე ეს შეუძლებელია, ყოველთვის დიდი ფაქტორი იყო ჩვენი მოგებების და წარმატებების. კი არა, ну თითქმის დაინგრა დარბაზი, სასწაული ხდებოდა, ყველა თამაშზე იქ ვიყავი და რა და არ დაგვეწუნება ნამდვილად გულშემატკივრობა რა ქართველებს. მოკლედ, მომავალ ეპიზოდამდე გემშვიდობებით.